ჯერ თუ წავედი. რაც არის ამის. Easy. Hey, მოგესალმებით ყველას, ესე იგი მე და გიორგი. გიო. მიესალმე. გიო. მოკლედ. მე და გიორგი დღეს გადავიდეთ Skywars და მოკლედ სკინი შევიცვალე საახალწლოზე დავაყენეთ მე და გიო და მოკლედ დაუბრუნდით Minecraft-ს და რა ვიცი, გამოვახოლმე ვიდეოები და მოკლედ რავი, გიო, შევიდეთ. Yep. ესე იგი შევედით და ესეც ვინ არის, ხო, ასევე რაღაც მოდი დავამატე, აი ზევით რა რამდენი ის არის, რა ქვია, ანუ რამდენი ლეველი ხარ მაგას აჩვენებს და დაწერეთ როგორ მოგწოთ ჩემი სკინი საახალწლო. ანუ 1-დან 10-მდე შეაფასოთ. 95 ლეველზეა ადამიანი ხარ. ეს პირველ ლეველზეა, ო, ეგრევე ფუშ ფუშ ფუშ. აუ, აი რა ეს 95 ლეველზეა. ეჰე, ე, ი. აგად გიო. აგად აი ხო არ გაგიფშო პირველი ვაზი მართლა. გადავამერე, ცეჩი გადავალდა. შეზების მისვა 12000 აპ 95. ის იმას ხახო, იმას ესე რატო აწერე? მე 20000 ლარი მიგდება. რა? ვინ არის ეს? ხო არ გადაო. რა? მოიცე? რა აწერია თავზე დააკვირდი? 195. და რა აწერია თავზე დააკვირდი? კი და რა? რა აზე არა ვარ. 1200 HP-ი თუ რაღაცა წერია, 12000 HP-ი თუ ყოფილა კიდე რა. რატო გადმოდი ხარ? მე შეთახო ვეჭე. სადაც გადადიხარ, რატო გადადი? აუ, აბაჰერა, ამის თავი არ ამოიღე. აი, აბაჰერა. აუ, ეს რა გავაკეთე, არა დავაჭირე. აუ, შეხვიდე. და ლინკი იქნება აუცილებლად აღწერაში, guys. მე ანუ ტექსტბაკების ლინკი რო აღარ დამჭირდეს, ანუ ანუ ხო რა, დავაყენებ ეგეთ რაღაცას, რო ანუ ტექსტბაკს ცნობს რა. ცოტა დავამწყდა ასე თუ ისე მაინკრაფტი რა არაუშავს. მე არ დამავწყდა და ამას დავიწყო, სადაა ხო, სადაა ქამასი? აუ, მე მეკონა ვაშლებ კი არა ის კონდა იქ. მე მეკონა ის კონდა რა ქვია. ანუ ვერცხებ. არ ვიცი, ვიდეოს გარეთ არაფერი არ მივარდება ეგეთ რაღაცა. აუ, ამას ისა. აუ, რამდენი ის აქ ამას, კეიფიც აქ, ის უკან დრაკონის ის აქ, ფრთები. აუ, ამას უყურე ბიჭო. მე მოყო შანსი არ გაქვს, შანსი არ გაქვს. დავაგიოს და ახედავთ რა საკეთებს. და უკვე რაღაც და ესე იგი ვიდეოს გარეთ არ ვიცი. ვიდეოს გარეთ ვიგებ ხოლმე სულ. ან გიორგის ვიდეოში, ან სხვის ვიდეოში ვიგებ, ჩემ ვიდეოში მე და ან მოცლა. აი ერთ სანა ვიდეოს დაიწყება, აი ერთი რამდენი კაცი მოკლოთ, ან რა მაგა. ეხა კიდე როგორც კი დაიწყო. ერთ კაცისთვის არ დამირტყია, როგორც კი დაიწყო სხვა შორის. ა დავარტყია. ხო, ანუ ვაფშე არავისთვის არ დაგიწყო. მიყავს. Sorry for that, это я там мьютом не понял, sorry, sorry. Окей, токи, шмоки. А, у нас кили висахи, чеми кили висахи, ше. Леша, тебе вот хай гадаю, хоне, ра, чем та это. Хо гадаю, хо. А, Луизи, бат гиоли гунда. Атала гио. Ай, ты там еще ваш, там еще. Ай, раунда, раунда. Ай, ты мне надо. Кагебина. Хо раунда, подай. აი, მეც პირველი ვარ. მე ჩიჩი ვარ პირველი. ვა, ხაია. ჩაუცა. მეორე ხარ, მაგრამ кайფი. არა, ვარ მეორე, იმიტომ რომ ახლა მეტყვი მომენტ. არა, მეორე ხარ, იმიტომ რომ პირველი ვარ. იმიტომ რომ გდარი ვარ. აჰა. ნუბა, ადე ლეველი. აუ. 56 ლეველი. რო? აა, შენ 56-16 ხარ. ახლა რანაგია. აბაუ 46-იო. ეგ არის ახავ იგეთ. აი მოდი სვორდი, come on baby. ვიცი რამდენიც არის. ვინც გესურს ის მე ატელეოსია. აუ ეს ამაგე რაღაც მოსწონდა. ანანანანან. მაგარი მოყვა შეჩინე.
და ერთი დარჩა და არის 28 ლევანზე და ხავე გეკვეს აი ფარი ნახევარ ცენტში არის შენ სადაც ხარ პრეზერვარი და ედაო პრეზერვარი თქილობა დაგაშეშებულია მაგრამ არ მგონია ეკოზე იყოს ფოკუსი თანჯა ხედავ ოქროში გაგოგიწოე ბარლა აი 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 ვაკა ჩატა გრამში დაგებუნდეთ აა პასტიში რამა აი ხო ხო ზეთც მი ხო ეს უნდა დაგვეწერა უცნობა კაი ოკეი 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 აქ ერთი ვინმე მომდის ნახე რა სულ რაში აი პოსტა ერთი ვინმე მომდის შენს გარდა კი არა შენს გარდა ძმა შენს გარდა მე არ ვიყავ ძმია კაი თუ დატოვე კაი აუ მე მგონა ნუბი იყო კაი აბა არ მოკდა რა პოსტა ჩაიკეტა რა თავი რა Ra ეს ჰაკერი ბრა. აი ჩეთი იყო ძმი. მოდი დავარეპორტოთ ეს. ვ დ რ აპო დი აპო. ა, კი ლაურა ქონდა, კიდევ რიჩის ქონდა, გაიც თუ დაინახეთ. შენც როგორ კი ლაურა არა უშავ? მე მაქვს კი ლაურა, მაგრამ მე ხო უნდა მქონდეს კი ლაურა. სხვა შორის კი ლაურა. მაქვს ბაკარი ვარე. აი ხო. ესე გაი ხო გადავობოდეთ. კოიტრო ბატარია რა კლაურა არ ბატარია, იმიტომ რომ ეგ არ ჩამწერია ძმი. ეგრეთ რა ტროლი არ ჩამწერია ძმი. ოღონდ რა ჩამწერა ტროლი, ანუ კლაურის. არა. ვერ ნახე, ანუ რო სპრინტავ, წერს რომ კლაურა გაქვს რა. და ამ მასპოდის შეწერა მეტად. მე მეგონა რომ ნემი აა ეს რა მაგრამ უკვე ცხოვრებაში არ გეკნება ასეთ ქილინანას. ეხა ნახე. ნახე არა, რა გაკეთებული მექნება. საბაგი ვარ რა, საბატანე. საბატანე. ეი, ეი, კეი, ლიგოლოჯი, ე. აბა სამ კოშკა შეკეთე. იზი. ჰელო, გაიმენენი. ეი, კეი. ნაკალო, ვაი, ვაი, გაიკადან. ესაკეთ გადავდოთ, ესაკეთ გადავდოთ. ის იპ მე ასტელ ფორს MC არის მას კერა არ მეხვიდე ახოს ისა აქ რა ქვია ლავი მოდი აქ მაგას თუ რა ქვია ოლდენი მე შეხოდი ხო და გირჩევ რა შეხედი შენ რა იცი რა უკან ისა აქ კეიპი თუ რაც არის პინჯანი ყავა რა ქვია იმას ლავი მოდი ისა მიდი მალე კაროჩე რა არ მიდი თუ მიდიხა მიდი თუ არა რა ანუ ბიხა ნახე. გრაზიცინია დებილი ყარაჭებ დაუნს ვიდროთ და დავადებ. ანდაცეთ ახს რასები და რასები. ვოდიში რომ გიოს ასეც უნდა თვიყენებ გიოს სახელ. უბრალოდ გიოს სკესკი არ დავადებას. Sí, ahora va a auto. Bien, boy. Bien, boy. Vale, se va a tocha. ¡Ay! Como un cuarate, tío. Dale, me pito. ¡Vas a ver que no se guiche! ¿Qué? ¡Vas a ver que no se guiche!
It was at this moment that he knew he fucked up. Nice. Oh damn! This video that I put on, I'm gonna brizzle bridge. Mara, we're gonna move it. I'm gonna put brizzle bridge. I'm jumping bridge.